ჩვენი ლეიბორისტული პარტიის ლიდერი არის ჩვენი სტუმარი ბატონ შალვა, მოგესალმებით, მიხარია თქვენი ნახვა ახალი სატელევიზიო სეზონი დაიწყო, მე საჯარო პოლიტიკით დაიწყო ტელევიზია, მხოლოდ ინგა გრიგოლიას რეალიზაცია იქნება. დამარჯვების სეზონს გისურვებთ. დამარჯვების დრო შეფრიალებულიყო სიგ საათს მის ადგილია. კი, ბატონ შალვა, ამაში ოპოზიციას დიდი როლი ექნება და დარწმუნებული ვარ და ამაზეც მინდა ვისაუბროთ, აი თქვენს ხედვებზე, მაგრამ მანამდე პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხს მინდა შევეხოთ, რომელიც წამოიწყო ოცნებამ, დღეს გააკეთა კიდეც მამუკამდინარაძემ გააკეთა ამაზე განცხადებები, 4 შაბათისთვის მზად გვექნებაო ყველა დოკუმენტაცია, მოკლედ იციან რომ მარცხისთვის განწირულია, მაგრამ ეს თემა მაინც წამოწიეს. რატომ, რას ემსახურება ეს ყველაფერი თქვენი აზრით და როგორი შეიძლება იყოს სალომე ზურაბიშვილის პასუხი ამ ყველაფერზე? ზურაბიშვილს არავინ არ ეკითხება რა პასუხი ექნება და რა აზრის იქნება. ის დაიქირავა ოლიგარქმა იმ დროს, როცა მას სჭირდებოდა ევროპასთან ხიდი და დაავალა ფუნქცია, რომ შენ იქნებით ჩემი მეკავშირე ევროამერიკულ სამყაროსთან. დღეს ხედავთ, რომ დადგა სრული ვაკუუმი მის გარშემო, არავის მისი თანამებრძოლებიდან არ იკარებს ევროპა და ამერიკა ახლოს და ვერც მიიკარებს, იმიტომ რომ 24 საათი ლანძღავენ ამ სამყაროს. დარჩა ერთადერთი ეს ქალბატონი, რომელმაც უნდა მაპატიეს ჟარგონზე იჩალიჩოს ივანიშვილის გადასარჩენად დასავლეთთან სანქციებისგან. ეს არის დღეს მისი მთავარი ამოცანა, რომ რამენაირად ჩვენგან მოპარული ქონება, მილიარდები, ბიზნესები შეინარჩუნოს და უსაფრთხოდ დატოვოს აი ამ ამერიკულ ევროპულ სივრცეში. და დღეს ამ ქალბატონის მეტი სხვა არავინ შუამავალი არ შეიძლება ყავდეს, შესაბამისად აღნიშნულ სუბიექტს ჭირდება დიდი ნდობა, ნდობის გაძლიერება და უკეთეს ფაქტორს, ვიდრე მართველი პროპუტინისტური პრორუსული პარტიისგან იმპიჩმენტი და უნდობლობა შეუძლებელია მოენახა. და რა თქმა უნდა, როგორც მას უყვარს საუბარი, ეს ტრიუკი გათვალა ძალიან კარგად და იმედია ამას ახლა არ ჭამს პირველ რიგში ქართველი ხალხი და მეორე არც ევროამერიკა. ხო, ამასთან დაკავშირებით ის რომ ეს არის კიდევ ერთი ნაბიჯი ქვეყნის ევროატლანტიკური კურსისგან დაშორებისთვის, ამაზე გააკეთდა დღეს საერთაშორისო კონფერენციის მონაწილეებმაც გააკეთეს. არასერიოზული განცხადებები იყო, ზედაპირული განცხადებები. სამწუხაროდ ჩვენს ევროამერიკელ მეგობრებს ზედაპირულობა ახასიათებთ, დარწმუნებული იყვნენ ისინი თავიანთი ლიდერობის მუდმივობაში. ამან გამოიწვია ის, რომ აგერ პუტინი წამოეზარდათ, რომელმაც დაიწყო რუსული იმპერიის აღდგენა, წამოეზარდათ ჩინეთი, წამოეზარდათ ბრიქსი და ეხლა უკვე არიან შოკში აი მრავალპოლუსიანი მსოფლიოს პერსპექტივებით, რომელიც რეალობა გახდა და აი ამ ამერიკა ევროპასთან დაპირისპირებული სამყაროს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის არა სამხედრო უპირატესობის მიღწევა, ამ თქვათ იგივე ჩინეთს რაიმე აგრესიული გეგმები თვითონ კონფუციანისტური თეორიების მიხედვით, რომელზეც აგებულია ეს სისტემა, არ გააჩინე გამოკვეთილი თუ არ ჩავთვლი ტაივანის გარშემო ატეხლებ ნებათაღელვას. მაგრამ მათი მთავარი მიზანი რა, დაამთავრონ დასავლეთის ლიდერობა მსოფლიოში და ეს რომ დამთავრდეს, საჭიროა შეიცვალოს ამერიკული დოლარი როგორც მსოფლიო ვალუტა ახალი ალტერნატიული ვალუტით. და აქეთ მიდის მთელი ეს სიტუაცია და როგორც კი შეიცვლება მსოფლიო ვალუტა და დოლარს აღარ ექნება იგივე ძალა, ამერიკაში გარანტირებულად დაიწყება დიდი დეპრესია, რაც 30-იან წლებში იყო, განუსაზღვრელი შედეგებით. აი ამაზე უნდა იფიქრონ ჩვენმა ევროამერიკელმა მეგობრებმა და უნდა გაითვალისწინოს არსული ძალიან მძიმე შეცდომები, რომელიც მათ დაუშვეს, იგივე ბუშის წერილი იყო დღეს, ხო? იგივე ჩემი მეგობარი და ოპონენტი მაკეინის ფონდია დღეს წარმოდგენილი იმ ღონისძებაზე, რაც თბილისში ტარდება პუტინიზმის დასამთავრებლად, მაგრამ პუტინიზმი ვინ დაიწყო და რატო დაიწყო? ეს უნდა ძალიან კრიტიკულად გაანალიზოს ყველამ. რუსეთის იმპერიის აღდგენა დაიწყო, ეხლა შეიძლება არასწორად გამიგოთ, ვარდების რევოლუციით. დაინტერესებული იყო პუტინის შევარდნაზე გაესწორებინა ანგარიში, ვინაიდან პოსტსაბჭოთა სივრცეში ეს იყო ლიდერი, რომელმაც ფაქტურად დაშალა საბჭოთა კავშირი, დაანგრია ბერლინის კედელი და უზრუნველყო დასავლეთის ერთპიროვნული ლიდერობა. აი მისი დამხობა იყო მთავარი და აქ ამერიკელმა მეგობრებმა, იგივე ბუშმა პრეზიდენტმა, მაშინდელმა და სხვა აი ამ ფონდებმა, ბატონმა მაკეინმა და მისმა ჯგუფებმა დიდი შეცდომა დაუშვეს, როდესაც არაცალეს შევარდნაძეს იმ და 6 თვე იყო დარჩენილი ვადის ამოწურვამდე, მანამდე მიიღეს მონაწილეობა ლობა პუტინის მიერ დაგეგმილ და დაფინანსებული. ახლა ივანიშვილი აფინანსებდა არაერთხელ მიდგოს ვარდების რევოლუციას და პუტინის გარეშე ის გაპედავდა 1 დოლარის გაცემას, მიიღეს მონაწილეობა ამ საქმეში, ანუ ასე ვთქვათ, საკუთარი იმიჯი მიიტანეს მსხვერპლად, დაემხო რუსეთის ყველაზე დიდი მტერი, როგორც კრემლი მიიჩნევდა და შესაბამისად მერე დაიწყო მთელი ეს
კასკადი რუსული იმპერიის აღდგენისა, ჯერ ჩვენ დაგვესხნენ თავს, აგერ ცხინვალი, აგერ აღიარება დამოუკიდებლობის აფხაზეთის, მერი ამას მოხვა სირია, შემდგომ ეს გადავიდა ყირიმში და ამას მოხვა სრულმასშტაბიანი უკრაინაში. ანუ ჩვენმა ამერიკელმა და ევროპელმა მეგობრებმა უნდა გაანალიზონ კრიტიკულად შეცდომები, რამაც გამოიწვია ამ მონგოლური იმპერიის რეანიმაციის მცდელობა. მინიმუმ. სხვა შემთხვევაში, მარტო ესეთი ზედაპირული იმით და ვაი მე ახლა სალომეს არაფერი დაემართოს, თურმე სალომე არის გარანტია ჩვენი ატლანტიკურ გზებზე შეხვდეს, ეს სირცხვილია. Salomeze ki ara saubari, pironebazia saubari, romeli sakartvelos sarmodgen saetashorisu arenaze da am pironebam qovltvis sheasrula obediti roli kvaqnis istoriashi. 90-იან წლებში გამსახურდიას ხელისუფლება შეუქმნა ნაცისტის და ფაშისტის იმიჯი ევროპაში, იმ თავისი გამოცემული ჟურნალით პარიზში და ეს ის თელმა მსოფლიომ დამხობის შემდეგ მიესალმა კიტოვანსა და იოსელიანს და განაცხადა, რომ მათ ჩაატარეს დემოკრატიული რევოლუცია და მე განსუფრებული ვარ იმ პირველი პრეზიდენტის მეუღლე, რომ მასთან დაიარება და იქ ერთად დაატარებენ რაღაცა ბალამასკარდებს, ნუ მე გაოცებული ვარ. შემდგომ იყო ამისა საგარეო საქმეთა მინისტრი გახდა საქართველოსი და როგორც კი დაინახა მოსკოვმა, რომ საქართველოს მაშინდელი ხელისუფლება უპირისპირდება მოსკოვს და არასრულებს იმ პირობებს, რაც მართლა მისცეს, მაგრამ მე რა თქმა უნდა ცდილობს ამერიკული ხაზი გაატაროს, აი მერე გადადგა საგარეო საქმეთა მინისტრობიდან და მოიწვია ეს მიტინგი. ხალხმა რა თქმა უნდა ეს არის ცოდა, არაფერი, იპოდრომზე უზარმაზარი მიტინგი. მე ხლა ამას არ ვამბობ, ისე მაპატიეთ, საინტერესო ამბავს გიყვებით, არ ვამბობ ხლა ვიღაცის მონაყოლით. ზუსტად მაშინ ვიყავი, როცა ეს იპოდრომზე შედგა ეს მიტინგი, მაშინ გახდით მოსკოვში ვიზიტად სახელმწიფო სათათბიროში, მქონდა შეხვედრები კომიტეტის თავმჯდომარეებთან, საგარეო საქმეთა სამინისტროს შორის, გაცხადებული ტელევიზიები დამყვებოდა, დილით მივედი სახელმწიფო სათათბიროში და აღფრთოვანებული დამხვდა მთელი რუსული დეპუტაცია. Досмотрели вчера, что произошло в Тбилиси. Мы выпикрили, что раз агмашенебели гацоцхла рагаца мо, ра могда, мы утхэрда. Вот Саломе Сколкали уджеисабра, актованебулеби икна. Эс рад чеми твалит нахе, хо? А შემდგომ იჩალიჩა კიდევ ახლა პრეზიდენტი გახდა იქ იგივე პუტინის მეშვეობით იმცნობილი ქალბატონი ჰელენ დანკოსის შუამავლობით და პირველი აბიჯი რაც გააკეთა რა იყო? დაგვაკარგია დავით გარეჯი. ჩავიდა ბაქოში. Президент Алиевс დაუყენა ультиматуმი, რომ უნდა სასწრაფოდ მოგვარდეს საზღვრების დემარკაციის საკითხი. ამ დროს დემარკაციაზე მოლაპარაკები მიდიოდა, 100 წელი გაგრძელდებოდა ის, მაგრამ და გარეჯი ჩვენი იქნებოდა, ჩავიდოდით, მგლები შევიდოდნენ, ტურისტები შევიდოდნენ. ეს გამოიყენა ალიევმა, მე ჩავიდა გარეჯში და სურათი გადაიღო სამხედრო ფორმაში მე საზღვრებიდან. აი, უარი ეს პროვოკაციას ვერ მოიფიქრებ და დაუძინებელი მტერი. მოდი, სხვათებსაც მინდა შე. ალიევმა ეს გამოიყენა, შემოიყვანა ჯარები, წაგვართვა დავით გარეჯი. ეხლა ამდენი ამბების შემდეგ ეხლა კიდევ ეხლა არ გამომიცხადონ ეს თამარ მეფე და იმად რა ვიცი ატლანტიკის იმედად საქართველოს ევროკავშირში პირდაპირ ვიტყვით გაწევრიანება, ანუ კანდიდატობა დღეს არ არის დამოკიდებული არც სალომეზე, არც სავეფხვეზე, არც ოპოზიციაზე, არავიზე. დღეს ეს განპირობებულია გეოპოლიტიკური ფაქტორით. 50-50-ზეა. ევროპაში და ამერიკაში კარგად აანალიზებენ, რომ თუ ოვარს გვეტყვიან კანდიდატის სტატუსზე, ამას პუტინი ჩაითვლის მოგებად. ამას პუტინი და კრემლი ჩაითვლის როგორც როგორი ტივილი გვაქვს, როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ხალხს მივცეთ, იმიტომ რომ ხელისუფლება ამ კანდიდატის სტატუსს არ იმსახურებსო. სწორედ ასეთი განცხადებები დღეს კიდევ ერთხელ მოვიდა. ზუსტად ამ კონტექსში ბრძანებ თქვენს, ამიტომ თუ იქნება კანდიდატობა 50-50-ზე, როგორც მოგახსენებთ, ეს იქნება გეოპოლიტიკური ვითარების დამსახურება და არც ერთ შემთხვევაში მით უმეტეს ხელისუფლების ღვაწლი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, რომ ეს სტატუსი არ მიიღოთ. ბატონ შალვა, ეხა მითხარით თქვენ რას აპირებთ? კერძოდ ლეიბორისტული პარტია ზაფხული ყოველთვის მაინც შედარებით ნაკლებად აქტიურია პოლიტიკოსებისთვის, მაგრამ რა ხო? მუშაობა არ შეგიწყვეტია, გარემოვაჭრები დამთავრებული არაფერი არ მიტოვებია. ტრაგედიის ფონზე ძალიან მძიმე ეს ამბავი. რა ფიქრობთ? აი, რა არის ახლა ყველაზე ეფექტური გზა ხელისუფლების დან ქართული ოცნების გასტუმრებისა? აი, რა თქვენ რას ხედავთ? არის რაღაც, რაც უნდა შეიცვალოს? მით უმეტეს ხედავთ, როგორი იქნება ქართული ოცნების პოლიტიკა? ხო, ნახეთ, რაც მოხდა ჩოხატაურში და ალბათ ამას გააგრძელებენ წინასაარჩევნო კამპანია, შეიძლება უკვე დავინახოთ კიდეც. ჩოხატაურში მოხდა ის, როგორც აპირებენ საარჩევნო კამპანიის ჩატარებას. პირდაპირ გითხეს, რომ ჩვენ არ გვაქვს ტვინი, ჩვენ არ შეგვიძლია თქვენთან პოლემიკა და კამათი, არც სიმართლეა ჩვენთან, ჩვენ გვაქვს მუშტები და ამ მუშტებით ვიმოქმედებთ. შესაბამისად, ოპოზიციამ ეს მაინც უნდა მოახერხოს, რომ აი ამ ქოზონდერებს ადგილებზე რო ყიდიან საქართველოს ნაწილ-ნაწილი მთლიანად ჩვენი შულების მომავალს, დაუპირისპიროს ეფექტური მხილება.
მათი სახლის კარებებზე გააკრას წარწერები, რომ აქ ცხოვრობს კოძონდერი, აქ ცხოვრობს არჩევნების და მომავლის გამყალბებელი. Რა უნდა ამის გაკეთება? სკოლამ ყველაფერი იცის, სოფელში თუ ქალაქში საცხოვრობს იმ საარჩევნო კომისიის აქტივისტი, კოძონდერი, ხელისუფლებასთან შეკრული კრიმინალი. ესენი უნდა ვამხილოთ გლობალურად და გარდა ამისა, ჩვენ ვაპირებთ ახლა სერიოზულ დემარს და ევროპის კავშირს მოვთხოვთ სავიზო სანქციებს იმ კოც ზონდერებზე და აქტივისტებზე, რომლებიც ადგილებზე აი ამას აკეთებენ. ისინი ვერასოდეს ვეღარ შევლენ ევროპის ტერიტორიაზე, ამერიკაზე აღარ არის საუბარი და შეიძლება ეს გავრცელდეს მათ ოჯახის წევრებზეც. ამიტომ აღნიშნულ კატეგორიას ელოდება ძალიან. ანუ თქვენ აპირებთ, რომ გამოაქვეყნოთ ეს სახელები და გვარები ამ კოც ზონდერების, თუ უკვე რაც ჩვენ ვაპირებთ შავი სიის შედგენას, ვინც კოც ზონდერია ადგილზე და აყალბებს ქვეყნის ისტორიას და ღუპავს საქართველოს თვითშობლის წილხვედ ქვეყანას ღუპავს იმის გამო, რომ ჯიბე და კუჭა მოისვოს, აი ამათ შავი ციის შედგენას და მე ამას წარუადგენთ აუცილებლად ევროკავშირში, იმისაც რომ სავიზო სანქციები დაედოთ პირადად მათ და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ეჭვორნებარებოდეს აი ამ ქოცხული გნებს, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მათი ჭაჭანი არ იქნება სახელმწიფო თანამდებობაზე. მიღებული იქნება სპეციალური კანონი, რომელიც აუგრძელებს ამ კატეგორიას საჯარო თანამდებობის დაკავებას და ისევე როგორც სახელმწიფო ჩინოვნიკობას. ახლა აქ იჯდა წევან ერთ-ერთი პარტიის ლიდერი თქვენს გადაცემაში, რომელიც გმობდა ამ ძალადობას და მაგ პარტიაზეზე ამბობთ. არ მინდა ახლა გვარი თქვა, მეც ალბათ მაგ პარტიის თავმჯდომარის მოადგილემ ამ სტუდიაში ზურგიდან მოუწყო თავდასხმა პარტიის პოლიტიკურ მდივანს, ლებურსულ პარტიის გიორგი გუგავას. ამ სტუდიაში მილიონები ტელემაყურებლის თვალწინ, ეხლა იქ შეხატავს პირდაპირ მაინც მეტაკნენ ის ბანდიტები. ის ზურგიდან დაესხა თავს და დღემდე ბოდიში ჩვენთვის და საქართველოსთვის არც ამ ლიდერს მოუხდია, არც მის მოადგილეს, არც მის პარტიას. ეს ძალიან სამწუხარო ფაქტი იყო, რომელიც ამეთეში ტევე პირველის ეთერში მოხდა. ჩვენ არ უნდა ვგავდეთ იმ სხვას. მითუმეტეს თუ ოპოზიციაში ხარ, არ გაგონილია ეს, რომ თქვა CNN-ის სტუდიაში ოპოზიცია დასხმოდა თავს ოპოზიციას, ან თქვა რომელიმე მსოფლიო ტელევიზიის სტუდიაში. ეს პირველად მოხდა აი აქ და ნამდვილად დამაჯერებელი, მაგრამ დაგმობ ასეთი ძალადობის არ არის. არ არის, იმიტომ რომ ხალხი ამას ყველაფერს ხედავს და რა ძალიან სამწუხაროა ხალხს უშო. ხო, ბატონ შალვა, რა იქნება მთავარი თემები? აი თქვენთვის, თქვენთვის რომ ერთი თემა თქვენ უკვე თქვით, ვაპირებთ რომ დასანქცირება მოვითხოვოთ აი ამ ზონდერებისო. რა არის ის, რასაც დაუპირისპირებთ ოცნების შემოგდებულ თემებს? აი ხომ ამბობდით, რომ იგივე ეს იმპიჩმენტის თემა არის ახლა რაღაც თითიდან გამოწოვილი, მოგონილი თემა. მითუმეტეს, რომ შოვის ტრაგედია იყო, სულ რაღაც ერთი თვე გავიდა, ეს საკითხი გამოუძიებელია, კითხვები პასუხ გაუცემელია დღემდე. რაზე აპირებთ, რომ ფოკუსირდეთ? შოვის ტრაგედიას ბევრი გამოძიება არ ჭირდება, ამაზე აუცილებლად პასუხს აგებს ხელისუფლების უმაღლესი ეშელონი. საგამოძიებო კომისიის შექმნა სითხოს ნაციონალური მოძრაობა. ოპოზიცია ამას სითხოს იმისაც, რომ თავისი პარლამენტში ყოფნა დაასაბუტოს. ამ დროს ძალიან კარგად იციან, რომ ისინი არ შექმნიან საგამოძიებო კომისიას, მაგრამ კრიმინალი და დანაშაული ძალიან მძიმე ჩადენილია. რეჟიმმა მიატოვა ხალხი შოვში სიკვდილთან ღამე იმ დროს, როცა მათი გადარჩენა შეიძლებოდა. აგერ გამოკითხეთ ისინი, ვინც გადარჩა, ყველა ამბობს, რომ ესმოდა თხმები გვიშველეთ, ცოცხალი ადამიანების, რომლებიც იყვნენ ნუ მოთახების სივრცეში ჩამარხული. მიატოვეს, დააცადეს, რომ დახოცილიყვნენ გარკვეულ ნაწილს, ნახევარი მაინც გადარჩებოდა. და მეორე დღეს კიდევ ერთხელ მადლობა მაშველებს, ისინი არაფერ შუაში არ არიან და ის პოლიციელები, ვინც იქ გული გაუსკდა, ზოგ სტრესისგან საშინელი სანახაობა იყო. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამოძიებაში ვარ, ნამუშევარი და ასეთ შემთხვევის ადგილი არ მახსოვს, სადაც ადამიანები მიწასთან არიან გადაზელილნი. ეს რაღაც უბედურება მოხდა. ის კი არა, 80-იან წლებში ჩამოვარდა ქობულეთთან იაკ-40 რეაქტიული თვითმფრინავი სამგზავრო, ნუ პილოტის შეცდომის შედეგი იყო და შემთხვევის ადგილი რო დათვალიერდა, არ დამავიწყდება. წიფლის ძირში 3 კილოგრამიანი ქილა კომშის ისე კომპოტით იდგა გაუტეხელი. თქვენ წარმოვიდგინეთ, თვითმფრინავი აფეთქდა. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ცხედრები იყო, მაგრამ ასეთი დაზიანებული ცხედრები არ ვიცი მსოფლიო გამოძიებას არ უნახავს და შემთხვევის ადგილებს არ ახსოვს. მაგრამ ვიმეორებ, ძალიან ბევრის დაღუპულიდან გადარჩენა შეიძლებოდა, რომ ივანიშვილს გაემეტებინა თავისი ღამის ხედვის ვეთფრენი, რომელიც ძინავს ლამის ისე შეყვარებული და ისე მიმოფრინავს სოლოვაკიდან იქამდე შეკვეთილამდე და რო გამოეხდინათ განათება და რო ყოფილიყო აი ეს მონიტორინგის სისტემა მანამდე მყინვარზე, რომლის დაძრა უკვე ცხადი გახდა და ის მდინარის შეწყვეტა და მე ისევე მოდიდება, ამის ჭეშმარიტი ნიშანი იყო.
აი ეს სამი კომპონენტი რომ განხორციელებულიყო არ იქნებოდა რა თქმა უნდა აი ასე სუბიექტურობებში ცხადია ამ ტრაგედიის გამოძიება არ მოხდება და ამ კითხვებს პასუხი არ გაეცემა ამისათვის საჭიროა ხელისუფლების კაი დემოკრატიული დამხობა დემოკრატიული პოლიტიკური საარჩევნო დამხობა ბრჭყალებში დამხობა ვიმეორებ მართ დაგვიფაროს რაღაც ძალადობრივი და სამოქალაქო დაპირისპირებისკენ რომელსაც ხელისუფლება ნატრობს რადგან მას უნდა რომ ერე რუსეთი ჯარით შემოიყვანეს დავხმარეთ ესე ინ წავლენ ამაზე ამა თავზე ხელი აქვს დაგებული ეს არის პუტინის კომენდატურა პუტინის კომენდანტი არის ბიძინა ივანიშვილი და ეს დეპუტატები და ეს არქოა მარქოები ეს პაპოშვილები და ესენი არიან კომენდანტურის წევრები ამათ ჯობია ღია ოკუპანტი იმიტომ რომ ვიცი რომ ეს ღია ოკუპანტია თქვა ის რა ქვია ის კომიტეტები რო იყო შექმნილი რევოლუციური 21 წელში და სხვადასხვა ვიცოდით ხო ვინ რა იყო პიროვი იყო პროსლობაშიც უკვე აღარავის ეპარება არა ამაში ახლა მთელი სოფლიო აღარ ეჭობს და აი როცა 10 წლის წინ ჩვენ ვაშინგტონს და ბრიუსელს უმტკიცებდით რომ ეს იყო მთლიანად პრორუსული ძალა და გახდებოდა უდიდესი პრობლემა დასავლეთისათვის. ეჭვის თვალით იყურებოდნენ ნახევრად ღიმილით, გურში პიკრობდათ, ვერ არის ამტლად კარგად რაღაცას აბუქებენ და აი, აი უნდა მოусმინოთ ერთმანეთს და წინასწარი გაფრთხილება, თავიდან აცილება ამ თავარი სამართალდამცავ ორგანოების საქმიანობაში რო დანაშაული არ მოხდეს, ჯანმრთელობის დაცვაშიც რო არ განვითარდეს რამე დაავადება და პოლიტიკაშიც და გეოპოლიტიკაშიც თავიდან აცილება მთავარი გეოპოლიტიკური საფრთხების თორე როცა ის საფრთხე მოვა მე ან ტანკი გაირბენს ან რაღაცა სანქცია იქნება ან ის იქნება ან ეს იქნება ამიტომ აი ახლაც გეოპოლიტიკური ვითარება სამხრეთ კავკასიაში სერიოზულად იცვლება მეგობრებო თქვენ ალბათ შესანიშნავად იცით რომ დაიძაბა ერევანსა და მოსკოვის შორის ურთიერთობა ერევანში სრულიან რომ მოსკოვა როსკოვა კაფეო განცხადებები აქვს უღალატა მას და ყარაბახი ჩააბარა აზერბაიჯანს საფრთხეებასთან დაკავშირებით შესაბამისად დღეს უკვე გაისმა მოთხოვნა ნატოდან და სთავაზობენ სომხეთს ნატოში გაწევრიანებას ეწარმოიდგენთ ამას და გარდა ამისა უკვე მიდის მუშაობა საერთაშორისო არენაზე საფრანგეთის სენატმა მიიღო რეზოლუცია რომლის თანახმადაც წინ მოითხოვენ აზერბაიჯანის ხელისუფლების სანქცირებას ჩადენილი აგრესიისათვის სომხეთისა და სომხური კულტურის ძეგლების წინააღმდეგ ანუ დღეს სამხრეთ კავკასიაში უკვე დაძაბულობის ახალი კერა ჩნდება და ამ ვითარებაში ჩვენ უნდა მოვახერხოთ ის რომ გამოვიდეთ ჯერ ერთი უნებლად მეორე ის რომ რუსეთის გავლენა მართლა დასუსტდეს ამიერკავკასიაში მაგრამ რა თქმა უნდა აქ კიდევ ჩვენ არ უნდა გამოგვიყენონ და სანამ ივანიშვილი იქნება აქ ჩვენ ვიქნებით გამტარი რუსეთის ძლიერებისა მათ შორის აქედან ყველაფერს გააკეთებს ივანიშვილის რეჟიმი რომ სომხეთზე ზეწოლა განხორციელდეს მოსკოვიდან ეფექტური და მან არ გადადგას რამე და მოუგდებელი ნაბიჯები ამიტომ სერიოზული და ახალი რეალობები იქნება რეალობების წინაშე უნდა ვიყოთ ჩვენ ძალიან მზად მაგრამ პირველ რიგში უნდა მოვიცილოთ ივანიშვილი თავისი რეჟიმი და ამის ერთ-ერთი ძირითად და გადამწყვეტი გზა არის სანქცირება, რომელზეც ჩვენ მუშაობთ 10 წელია, რომელსაც მივიყვანთ სკიპზე და შემდგომ გააგზავნის სალომე ზურაბაშვილს ბრიუსელში და ვაშინგტონში ეს ბატონი და სალომე ეტყვის, რომ რაკნას, აი გაჭედილია პუტინი აწובה, რა შეიძლება ცდილობს, აგერ რაღაცა იქ რუსეთში მანქანების შეტანა აკრძალა, ცოტა ხანი დაიცადეთ, კიდე რაღაცას გააკეთებს, აი ესეთ მავნე როლს ასრულებს ეს კალბატონი და იმიტომ მოიფიქრეს ეს იმპიჩმენტი, ეხლა უფრო კარგად შეაღოს სალივანის კარი ბაიდენის თანაშემწის და იქ შარლ მიშელს რომელიც ჩამოუყვანა თავის დროზე ივანიშვილის გადასარჩენა და პარლამენტში ოპოზიციის შესაყრელად, მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ შარლ მიშელს ეს უანგარო და არ გაუკეთებია ევროკავშირის პრეზიდენტია, მაგრამ პირდაპირ უამბობდა ამას ევროპარლამენტს ვაცნობებ, მან საქართველო დაღუპა შარლ მიშელმა, პასუხისგებლობა არ აიღო მიღებულ გადაწყვეტილებაზე, მართველმა ძალიან მოარიტქვა იმ კონტრაქტის შესრულებაზე, რომელსაც შარლ მიშელიც აწერს ხელს, ამაზე რეაქცია არ ქონია არავითარი, კიდე ვიღიმება უაზრდა, კიდე ხდება სალომე ზურაბაშვილს და კიდე ჩალიჩობენ იმაზე რომ ივანიშვილი გამოიყვანონ სანქციების საფრთხიდან. პირველი ივანიშვილი დღემდე საფრანგეთის მოქალაქე. რატომ უნდა იყოს საფრანგეთის მოქალაქე? და რატომ უნდა დაადოს პირველმა საფრანგეთმა სანქციები აი არსებას, რომელმაც საქართველოს დაღუპა და მისი ევროატლანტიკური გზაც გაამბრუდა? რატომ არ უნდა იყოს რეაქცია ორბანზე, უნგრეთის პრემიერზე, რომელმაც გამოიყენა საქართველოს სავაჭროთ უნგრეთისათვის, ხალხი პირდაპირ იმით კი არ აუღია ფული პორტფელით ორბანს. რუსეთმა მისცა პრეფერენციები, გაზი იაფად, მაზუთი იაფად, ბენზინი იაფად, სალიერი იაფად იმისათვის, რომ ივანიშვილზე მხარდაჭერა განეხორციელებ ევროკავშირში და არ მომხდარიყო ევროკავშირიდან დასანქცირება. დღეს თქვენს კიდევაც იმ კონფერენციაზე ამერიკელების რომ ორბანი აფუჭებს ყველაფერს, რამდენი ხანია ვამბობ ორბანი არის პრობლემაო. ჩართულია ყველაფერში. საქართველოსი აი ეს ევროპის ერთ-ერთი ქვეყნის დიქტატორი იმ ქვეყნისა, რომელთანაც ჩვენ ყოველთვის ზმური ურთიერთობა ჰქონდა ხალხთან და ალბათ ბერმა არ იცის რომ 56 წელს როდესაც საბჭოთა ჯარები შეიჭრნენ უნგრეთში და შტურმით აიღეს ბუდაპეშტი, იქ ხიძზე მოქალაქეებმა ბავშვები დააყენეს, რომ ტანკებს არ გაევლოთ და ქართველების ტანკი მიდიოდა წინ.
გაჩერდნენ და არ გადაუარეს ბავშვებს. ამოიყვანეს 6-ვე ტანკისტი ქართველი და 6-ვე დახვრიტეს რუსებმა. აი ესეთი მეგობრობისა და ძმობის მატიანე გვაქვს ჩვენ უნგრე ხალხთან და ჩვენ დავიწყებთ ახლა სერიოზულად მუშაობას უნგრეთის პარლამენტთან, რომ თავიანთ პრემიერ-მინისტრს მიხედონ და არ ავაჭრონ ისინი ის საქართველოსი და არ მიიღონ დივიდენდები ვიღაც ვიღაცებმა ჩვენი ხალხის გაყიდვით. საერთოდ მაბატეთ ეს ორბანი არის დიდი კითხვას დავსვა. მაბატეთ კითხვამდე. დიდი ფარისეველი, გაქანებული მებრძოლია ვითომ აი სექსუმცირესობების წინააღმდეგ და ანგრევს ქვეყანას და ეს რასაც პუტინი და ესენი აკეთებენ, რომ აი ტრადიციული ღირებულებები და ამ დროს აი ეს ტრადიციული ღირებულებების მატარებელი ორბანის პირველი მოადგილე პარტიაში აი გაქანებული კოვიდიანობის დროს ბრიუსელში გეი ფარდზე დააკავა ბრიუსელის პოლიციამ, შეშინებული გადმოხვდა ფანჯრიდან და ფეხი მოიტეხა. აი ასეთი ორსახოვანი დიქტატორების მეგობარია ბიძინა ივანიშვილი და ამასთან დაკავშირებით გამახსენდა და ის მომღრელო ჩამოიყვანეს ახლა ტრუსიგიანი. აი ბატონ შალვა, კითხვა მინდა დავს, არა, უკვე მონოლოგის რეჟიმში გადავედით, ერთი კითხვა მაქვს და შემდეგ გავაგრძელებ ამას. როდესაც მე მიწევს ამერიკის საელჩო, ევროპის საელჩო რაიმე ღონისძიებაზე, იქ აწერია, რომ უნდა იყოს ოფიციალურ ჩაცმულობაში პიჯაკი და დასტუკით. რო ჩამოყავდა ხელისუფლებას და მილიონებს აძლევდა ამ მომღერალს, არა უხსნას, რომ ტრუსი, ციარული, 200,000 კაციან შეკრებაზე ბავშვები, ქალები, გოგონები არიან, იქ არის დაუშვებელი ევროპული სტანდარტის და ქართული სტანდარტით. აბა გინახავთ თქვენ ტრუსიანი ბიტლზები, ან ბონიემი, ან აბა, მაიკლ ჯექსონიც კი, რომელიც ექსტრავაგანტული იყო, არ გამოსულა ტრუსები და რა ყველა უმოძიებამ ხელი შეუწყო და ეხლა ხელოვნება თავისუფალია. კითხვა მაქვს. არა, არა, ეს ჩვენ როდესაც არ და ამ თემაზე ნუ გავაგრძელებთ. შეურაცხყოფა საზოგადოებას და ხულიგნობას. ეს არის საზოგადოების აშკარა უპატრიოტულობა და ეს არის შეურაცხყოფა და მომღერლის ბრალი, არამედ აი მომწვევი ხელისუფლების ბრალი, რომელმაც მილიონები გადაუხადა იქ რო ჩაეტარე ივანიშვილი საკონცერტო დარბაზში ჩამოყავს კიდე ვიღაცა გაუგებარი ხელოვნები, მათ შორის რუსეთიდანაც და პროპაგანდას აწარმოებენ, გახსოვთ ალბათ იქ რა მოხდა, იქ რუსული პროპაგანდის პრეცედენტი და აქაც ჩამოყვა, უნდა აუხსნან, აქ როგორ უნდა გამოვიდეს, ყოველ შემთხვევაში შიშველი არ უნდა გამოვიდეს, ხო? რა არის რა? ბატონ შალვა. ჯუნგლებში ხო არის? ჯუნგლებში არ დაუშვებენ. მოდი დაუბრუნდეთ პოლიტიკას და ვისაუბროთ იმაზე, რაც არის თქვენი საქმიანობის მთავარი სფერო. კულტურული პოლიტიკის სფეროა და ტრადიციული ღირებულებების დაცვა. ჩვენი ეროვნული ღირებულებების დაცვა არის ზუსტად უმაღლესი ერთიანობისკენ მოწოდებები ისმის დასავლელი პარტნიორების მხრიდანაც. დღესაც გაკეთდა ამაზე განცხადებები, ბუშის წერილშიც იყო ხაზგასმული სხვადასხვის. თვით თუ არა რომ ოპოზიციისთვის ერთიანობა არის ახლა გამსაზღვრელი არჩევნებში გამარჯვებისთვის, თუ თქვენ ფიქრობთ ისე კვლავ, რომ ცალ-ცალკე უფრო მოახერხებთ ივანიშვილის დამარცხებას? ეგა დიდი პატივისცემის მიუხედავად თქვენ დამი და თქვენი პათოსისადმი ყოველთვის ოპტიმისტურად უყურებთ თქვენ მომავალს, მინდა გითხრათ, რომ არავითარი ოპოზიცია ლიბერალური პარტიის გარდა არ არსებობს. არიან პარლამენტში ივანიშვილის მიერ შეყრილი ოპოზიცია წოდებული პირები, რომლებიც ამტკიცებენ და ამაგრებენ რეჟიმს ყოველდღიურად კრიტიკულ დროს. გვერდში უდგებიან და არსებობს ყოფილი მართული პარტია დაშლადი რამდენიმე ნაწილად და ალბათ დღეს კიდევ გახდით მოწმე, როცა გამოვიდა მათი ტელევიზიის დირექტორი ბატონი გიორგი გაბუნია, რომელსაც მე უდევს პატივისცემა და განაცხადა, რომ ჩვენ აღარ ვართ ნაცმოძრაობის ტელევიზია. აქამდე რატო იყვნენ? ტელევიზია როგორ შეიძლება რომელი პარტიის იყოს? დაშლილი ნაწილებად, ფრაგმენტულად დაშლილი ოპოზიცია, რომელმაც ვერ გამოიყენა ისტორიული შანსი ხელისუფლება ყავდა დამხობილი უკვე აი გაგებით მშვიდობიანად იმ ფანჩატულში არჩევნები ახალი ტარდებოდა, პარლამენტის ფორუმი არ ქონდა, შევარდა იქ, ძალიან ძნელია მისგან რაიმე სიკეთესელოდო. ნახოთ, არჩევნები ჩატარდეს, ვინ რამდენს გაიყვანს და ვირა შედეგს აიღებს, იმის მიხედვით მე კოალიციურ მთავრობაზე ალბათ დავილაპარაკებთ, თუმცა ვისურვებდი, რომ აი ესეთ შეცდომების რბილად ასეთი წოდვების შამთენი ოპოზიცია ნაკლები ყოფილიყოს მოვალ პარლამენტში. კარგი, კოალიციაზე დაილაპარაკებთ, ვისთან არ შეგნით კოალიციის გარდა. დანარჩენი ყველა ოპოზიციური პარტია მათ შორის. დანარჩენი ყველა კოალიციაშუზე არ არის საუბარი, ინჯიაზე ახლა. გახარია. ხო, გახარია. გახარი არ არის ოპოზიცია, სადა ოპოზიცია, კაცი არის პრემიერ-მინისტრი. სხვადასხვა ერთ-ერთი ვერსია, ერთ-ერთი ვერსია დღეს გიორგი გუბავა ძალიან ნიჭიერი ანალიტიკოსია და მე უბნებოდა და რო დავფიქდე რეალურია, შესაძლებელია განზრახული აქვს რომ შექმნას პარტია დაარეგისტრირო სალომე ზურაბიშვილმა აი ამ ოპოზიციონერის იმიჯით, პროდასავლური პარტია ვითომ,
გადადგეს ერთ წელი გადარჩა წელიწად ნახევარი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე ის ხო დაუდგრომელია მას რაღაცა უნდა კიდე ახალი დავალებების მითუმეტეს ფონზე თავისი უფროსისგან შექმნას ახალი პარტია ეს გახარიები მახარიები ეს წრუწული პარტიები ვითომ ლიბერალები ვითომ აი ძალიან ისეთი სვეტები შეიერთოს და პროდასალური იმიჯით ზურაბიშვილის ლიდერობით ჩვენ მივიღოთ რაღაცა ახალი ესეთი ფრაგმენტული ზალა რომელიც პარლამენტ შესრულსანავე დაიშლება ამიტომ ეს ვარაუდებია რა თქმა უნდა და ეს ვარაუდი საფუძვლიანია ხო შესაძლოა არ ვიცი ნახოთ რა საფუძველი ექნება მაგრამ თქვენ ეს ავანტიური ისტი არსება წავა ამაზეც კარგი და რო დაუბრუნდეთ ქართულ პოლიტიკას და ქართულ პოლიტიკოსებს ვიცი რომ მოხარშულს კი იმდენი ხანია პოლიტიკაში ხარ თქვენ თქვენი შეხედულებები ჩამოგიყალიბდებოდა ჩემი დიდი ბიჭის გამო არა იმის გამო რომ პირადად მაქვს კონტაქტები და უყურებ ის რას წარმოადგენენ ანუ არც გიორგი გახარიას პარტია საქართველოსთვის მათთან კოალიციას გაქრა გახარი არავითარი ოპოზიცია არ არის ხო ოპოზიციის შეურაცხყოფას ნუ გავაკეთებ სოფლიო ფენომენია ხო ოპოზიციური ძალებიდან იბადება ახალი იდეები და ახალი მოძრაობები თვალები დათხარა ბავშვებს კაცმა როგორ შეიძლება ეს გარეთ გამოდიოდეს საერთოდ ნუ გავაკეთებთ ისე რომ ეხლა ზოგერთ წეხება ეს ყველას არა სოფლიო შეცვალოს ჩვენზე მართლა შაბეჯი. მაგრამ დარწმუნებული ხარ რომ ოცნების გასტუმრებას მოახერხებ. არა, არა, ოცნების გასტუმრება ჩვენ ვერ მოახერხებთ, სოფლიო გაისტუმროს. ვერ ხედავთ უკვე ამერიკის მთელი ელიტა აგერ თბილისში ზის და მოთქვამენ და გოდებენ. ისე ჯობ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოესმინა თავის დროზე და ნუ ღარ აგვიანებენ სანქციებს. ხო დაინახეს რომ ევროკავშირში გორბანი თავს იკლავს ამის გამო და უკვე რამის უნგრეთის ბიუჯეტის ხელა ფულები შევა პუტინისგან ამის რობირებაში, ხო? ხო დაინახეთ, სამწუხაროდ ევროკავშირში ერთ ქვეყანას შეუძლია ვეტო დაადოს მთელ გადაწყვეტილებებს. ამერიკაში ეგ პრობლემა არ არის. ერთი გადაწყვეტილება საჭირო ფინანსთა მინისტრის ივანიშვილის ყველა ანგარიში იქნება დაბლოკილი მომენტალურად მისი ოჯახის წევრებისა და თანამზრახოლების შემადგენლობი და დამთავრდება ყველაფერი. იქნება დემოკრატიული არჩევნები, იქნება მრავალპარტიულობა, იქნება სიტყვის თავისუფლება, ეკონომიკური განვითარება, დამთავრდება პუტინიზმის ეპოქა, აღარ იქნება კრემლის კომენდატურა საქართველოში. ეს ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენ ამერიკელ მეგობრებზე და კარგია რომ ეს კონფერენცია აქ ჩაატარეთ თბილისში და მოთქვა და გოდებთ, მაგრამ პრაქტიკულ საქმეებზე გადადით და თქვენს ხელისუფლებას და ბატონ სალივანს, რომელიც წარამარა ხდება სალომე ზურაბიშვილს და აი ამ სანქციების ვადებს იქი და იქით ავადებს, მიახვედრეთ და დაარწმუნეთ, რომ ეს გადასადები საკითხი არ არის. პირველ რიგში ზიანდება, ახლა საქართველოს ზიანდება და დაზიანდა ფაქტი, ამერიკის სტრატეგიული ინტერესები ზიანდება და ის, რომ ივანიშვილის მიზანია პუტინთან ერთად გააძევოს ამერიკა და დასავლეთი არ მარტო კავკასიიდან, არამედ შავი ზღვიდან, ეს გაცხადებული კონცეფცია და თვითონ ეს ოლიგარქი არ მალავდა არასოდეს. მადლობა ძალიან დიდი ბატონ შალვა რომ მიყავით ჩვენ. მინდა გესურვოთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი მაინც მიდის, ეგა. სოციალური სეზონი, ასე რომ კიდევ სოციალურ პრობლემამდე, ადამიანის არსებობის პრობლემამდე და ამიტომ ყველაფერი ეს რაც ჩვენ გვინდა ხელისუფლების შეცვლიდან დაწყებული და აი სიმართლით რასაც მოგახსენეთ დაკავშირებული ადამიანების გადარჩენასთან. აი ახლა სწავლა იწყება, ბავშვებს ისევ არა აქვთ ერთჯერადი უფასო უკვება, ბავშვები მშიურები არიან და სასწრაფო დახმარებები აკითხავს სკოლაში გული რომ მისდით. ისევ სტუდენტების მიმართ 40000 სტუდენტი გაძევებულია გადაუხდელობის გამო და ამასობაში პუტინი იღებს გადაწყვეტილებას და ჩვენ ახალგაზრდებს ეპატიჯება იქ უფასო სასწავლებლად, ახლა მეტი დივერსია რა გინდა? ახალგაზრდები უნდა ივანიშვილს რომ გაიყვანოს ქვეყნიდან, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე აქტიური და რევოლუციური ძალა, ხო, ისტორიაშიც და მითუმეტეს ქართულ სინამდვილეში. აი ახლა ბენზინი რომელიც ღირდა ორლარზე ნაკლები, აი ამ ბოლოთვეში 2.70 გახდა ყველაზე მასობრივი მოხმარების ბენზინი. ეს გააკეთეს პირადად ივანიშვილის განკარგულებით, რათა საარჩევნო თანხების აკუმულირება მოხდეს და არ მოუხდე თავიანთი მილიარდებიდან რამის გაღება არჩევნების გასაყალბებლად და სამწუხაროდ აი ეს რეალობა, სოციალური კრიზისი და გაუსაძლისობა და მისი გადაწყვეტა დაკავშირებულია რეჟიმის შეცვლასთან პირდაპირი ზედა პირდაპირი გაგები და ეს აუცილებლად მოხდება. მეგობრებო, მთავარია აი ეს ქართულად ჩვენ ის გული არ გავიტეხოთ, რომელიც არასოდეს არ უნდა გაწყდეს. მადლობა ძალიან დიდი, რომ გამარჯვებული და მაპატრე დრო იყო და შეზღუდული და არა, არა, უშავს შალვა ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტიის ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი. წარმატებები თქვენ. ჩვენ გავალთ რეკლამაზე. რეკლამის შემდეგ მე როგორც გითხარით გაცემის დასაწყისში ჩვენი